აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე ლევან მგალობლიშვილმა აფხაზეთის მთავრობაში ომის ვეტერანებთან სამუშაო შეხვედრა გამართა. საუბარი შეეხო ვეტერანების სოციალური და ეკონომიკური გაძლიერების საკითხებს, ასევე მათთვის ჯანდაცვის სერვისებზე ხელმისაწვდომობის გაზრდას. შეხვედრაზე ვეტერანების წინაშე არსებული გამოწვევები და სამომავლო თანამშრომლობის გაღრმავების შესაძლებლობები განიხილეს. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობა ვეტერანების დახმარებისა და რესოციალიზაციის მიზნით სახელმწიფო უწყებებთან კოორდინაციით აქტიურად ახორციელებს სხვადასხვა ღონისძიებას. სამუშაო ფორმატში შეხვედრა გავმართეთ ვეტერანთა კავშირის წევრებთან. მათი ღვაწლი ძალიან დიდია ჩვენი ქვეყნის წინაშე. მათი საჭიროებების უზრუნველყოფის მიზნით ესეთ შეხვედრები ძალიან პროდუქტიულია და მომავალშიც გავაგრძელებთ მათთან ურთიერთობას და თანამშრომლობას. შევთანხმდით იმ თანამშრომლობაზე, რომ უფრო მეტი დადებითი და სარგებელი უნდა მიიღოს თითოეულმა დევნილმა, ვეტერანმა და არა მარტო ვეტერანმა აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარეს მთელი ამ სტრუქტურების მუშაობით და ჩვენი თანადგომით.